Dasul ghamis Ucrainis tavdatsvis alebsa da Rusetis armias shoris 30-e meti shetakeba mohta. Rusetma 3 saraketo da 29 saaero dartma ganakhortsiela. Ucrainis sheiaraghebuli zalebis genshtabis ganzghadebit kveqnis aviatsiam 3 socxal zalas 7 dartma miaqena. Agretve Ucrainis armiam gaanadgura Rusetis Shahid 136 tipis dronebi da 5 sadazvero upiloto sapreni aparati. Garda amisa dabomba moținaaghdegis socxali zalis tavmokhris adgilebi. Rusetis dedakhalak Moskovze upiloto sapreni aparatebit tavdasxma ganxortsielda. Moskovis meri Sergei Sobianinis ganzghadebit rusma samkhedroebma mati chamogdeba shezles. Tavdasxmas mskhverpli ar mokholia. Es iqo upiloto sapreni aparatebit chetevis mtsdeloba, tumtsa is Rusetis tavdatsvis zalebma chashala. Americii შეერთებული შტატების ეროვნული დაზვერვის ანგარიში ნათქვამია, რომ ჩინეთი რუსეთს აწვდის თანამედროვე სამხედრო ტექნოლოგიებს. Გავრცელებული ინფორმაციით, რუსეთი ჩინეთისგან იღებს სანავიგაციო აღჭურვილობას, რადარებს, სხვადასხვა საბრძოლო მასალას. შეერთებული შტატების დაზვერვის ცნობებით, ჩინეთი მჭიდრო თანამშრომლობს რუსეთთან და მისი საიმედო პარტნიორია. აღსანიშნავია, რომ ჩინეთი ვაჭრობს თავისი ეროვნული ვალუტით, ჩინური იუანით და ზრდის რუსული ენერგიის იმპორტს. შეერთებული შტატების ყოფილი პრეზიდენტის დონალდ ტრამპის ადვოკატები იუსტიციის დეპარტამენტის წარმომადგენლებს შეხვდნენ. ისინი იძიებდნენ ტრამპის მცდელობას გაეუქმებინა 2020 წლის საპრეზიდენტო არჩევნების შედეგები. როგორც თავად ექს-პრეზიდენტმა განაცხადა, მის მიმართ წაყენებული ბრალდებები შეერთებულ შტატებს როგორც სახელმწიფოს აზიანებს. გარდა ამისა, ტრამპს 2021 წლის 6 იანვარს კაპიტოლიუმის შენობაში შეჭრის ორგანიზებაში ცდებენ ბრალს. დონალდ ტრამპი ყველა ბრალდებას უარყოფს. Tetri Sakhlis oficialuri ganzghadebit ar arsebobs imis albatoba, rom Sheertebuli Shtatebis prezidentma tavisi vaji Hunter Bideni sheiqalos. Shegakhsenet, rom Hunteri 2017-2018 tslebshi gadasakhadebis gadaukhdelobistvis da iaragit vaqrobasan dakavshirebuli dargoebis gamo aris mshavrdebuli. Am ukanasinel epizodshi is tavs damnashavet arsnobda. Ekspertebis ganzghadebit es problema mnishnelovnat sheasrusteps Joe Bidenis pozitsieebs 2024 tslis archevnebze. Gaeros generaluri mdivnis Antonio Guterresis ganzghadebit tslevandeli ivlisis sitskhis mlu soplio rekords mokhsnis. Visitmit klimaturi tsvlilebebi intensiurat mimdinareobs da es amudidesi problemis mkholod dasatsqisia. Guterresma aghnishna rom soplio mautsilobat unda gaataros efekturi ghornisiebebi klimatis tsvlilebis tsinaavdeg, rata tavidan avitsilot udidesi katastrofa.